საქართველოში ცეჰეპატიტით დაავადებულ თარიცხვი იზრდება საგანგაშო სტატისტიკაზე ახალი მემარჯვენეები საუბრობენ. დავით გამყალიძის გუნდი სპეციალური სახელმწიფო პროგრამის შექმნას ითხოვს. მემარჯვენეების ინფორმაციით ინფიცირებულ თარიცხვმა უკვე გადააჭარბა 200 000. ყოველწლიურად კი 2000 ახალი შემთხვევა ვლინდება. ცეჰეპატიტის დიაგნოსტიკის სრული დაფინანსება მინიმუმ 2000 პაციენტისთვის მკურნალობის ხარჯების ანაზღაურება და მკაცრი კონტროლი სტერილიზაციის წესებზე. ეს არის მოთხოვნები, რომლებსაც ახალი მემარჯვენეები ხელისუფლებას უყენებენ. Არანაირი სახელმწიფო პროგრამა არ არსებობს, მე ვახსენე უკვე რომ ყველა სადაზღვო პაკეტიდან ეს არის გამონაკლისი და პრაქტიკულად იმ პირობებში, როდესაც მკურნალობის სიძვირის გამო გააჩნია გენოტიპს 6-დან 15000 დოლარამდე ჯდება ამ დაავადების მკურნალობა, დაავადებულთა მხოლოდ 10% ახერხებს დღევანდელი მონაცემებით მკურნალობის ჩატარებას.